ცოტა ხნის წინ იყო რაღაცა ვიდეო, სადაც ქართველს რაღაცა ინდოელმა გოგონამ ხინკალი მოუტანა და მოუტანა ისე, რომ ამოყირავებულია და გაფუჭდა რა, ანუ ფაქტიურად ის საჭმელი, რომელიც ამან შეუკვეთა, გაფუჭდა და ეს უხეშად ესაუბრება, რომ რავი ხა რო შეუკვეთი რაღაცა, რატომ მომდა, თან ლაპარაკიც არ გესმის ჩემი და ეს ეხა რაღაც დაბნეული ესე რო უყურებდა, აიტაცა მთელმა ქართულმა Facebook სივრცემ და მიგრანტო, რა შენი თვალები რაღაცა და ამ ინდოელი გოგოს თვალებზე ნერვიულობდა მთელი ეს პროგრესულის, რომ როგორ შეიძლება. ეს ტიპი ლანძღეს რა. ბიჭო, ანუ გადაშენების გზაზე მდგარი ერი ნერვიულობს მიგრანტის თვალებზე. დედა აქ ნატირები ეგეთ სახელმწიფოს, იმიტომ რომ როდესაც კვდები და რის გამოც კვდები, იმაზე უფრო ნერვიულობ, ვიდრე თვით გადარჩენაზე, ეგ ნიშნავს, რომ განწირული ხარ რომ ანუ მილიარდ ნახევრიან ინდოეთზე ნერვიულობენ ლიბერალი ქართველები. საქართველო, რომელსაც შობადობა, სიკვდილიანობა უსწრებს და სოფლებია უკვე დაცლილი და ქალაქებია დაცლილი, გარბის აქედან ხალხი. მაგაზე არავინ არ დარდობს.